რეალურად კონსერვატიული მოძრაობა, როგორც პოლიტიკური ძალა დღეს დაიბადა. შევძელით და 10 ქალაქში ჩვენი პარტიის წევრი გავიყვანეთ საკრებულოში. შევძელით და თბილისში მაგალითად გახარიას მოუგეთ. შევძელით, რომ ყვარელში, თელავში, რუსთავში, დუშეთში, ყაზბეგში, გორში, ხაშურში, ბორჯომში და თბილისში ჩვენი წევრი იქნება საკრებულოში და იმისთვის იბრძოლებს ადგილზე უკვე, რაზეც ამდენი ხანი ვლაპარაკობდით. ჩვენი ნახევრად პარტიზანული მდგომარეობა და ბრძოლა ეხლა გადავიდოთ ისობრივად ახალ ეტაპზე და ეგ მნიშვნელოვანი წინგადადგმული ნაბიჯი არის. ასევე მე მინდა დავამატო, პირველ რიგში დიდი მადლობა მინდა გამოუცხადო ყველა ჩვენს თანამებრძოლს, ყველა ჩვენს მხარდამჭერს, ვინც გვერდში დაგვიდგა, ვინც ამდენი წლის განმავლობაში ჩვენთან ერთად იბრძოდა. სინამდვილეში ჩვენ ვაკეთებთ შეუძლებელს იმ რესურსებიდან გამომდინარე, იმ შესაძლებლობებიდან გამომდინარე, რაც ჩვენ ობიექტურად გაგვაჩნია, იმ წნეხის ფორმებიდან გამომდინარე და იმ პრობლემებიდან გამომდინარე, რასაც ჩვენ სისტემა გვიქმნის, ჩვენ მართლაც თქვენთან ერთად ვაკეთებთ შეუძლებელს და ვწერთ ისტორიას. ასევე დიდი მადლობა თბილისელებს იმისთვის, რომ ნდობა გამოგვიცხადეთ, იცოდეთ, თქვენ ყავთ ნამდვილი წარმომადგენელი, ვინც თქვენს უფლებებს გიორგი იქნება თბილისში თქვენი ხმა, ვინც თქვენს უფლებებს, თქვენს ინტერესებს დაიცავს თბილისის საკრებულოში და ეს ერთი და სხვა მრავალი ასე გავაგრძელებთ ბრძოლას. მადლობა კიდევ ერთხელ ნდობისთვის. ხო და ჩემ მოხევებს ძალიან დიდი მადლობა, ყველაზე მაგარი შედეგი თქვენ დადეთ.